ბანაობა, ქმედება, რომელსაც 90-იანი ადამიანი სტატისტიკურად კვირაში ერთხელ ახორციელებდა. დაბანამდე სასურველი იყო სანთლის ანუ ლამპის სარკის წინ დადგმა, რის შემდეგაც გადაჩახჩახებულ აბაზანაში ბანაობის მსურველს უნდა მოემარაგებინა გრძელი და ვიწრო რკინის ტაშტი, იგივე ლახანკა, ორი დამატებითი ტაშტი ცხელი და ცივი წყლის მოსაგროვებლად, ეგრეთ წოდებული კრუშკა წყლის დასასხმელად და ერთჯერადი შამპუნი. დაბანის ბოლო ეტაპზე ოჯახის ერთი წევრი მიმართავდა მეორეს თხოვნით: თავზე დამასხი ან გადამავლე. ხშირ შემთხვევაში გადავლების პროცესში მობანავესთან ერთად წყლის დამსხმელიც არაოფიციალურად იბანდა. იმ ოჯახებში, რომლებშიც ცხოვრობდნენ ბაღის ან სკოლის ასაკის ბავშვები, აბაზანის თაროს ყველაზე ნაკლებ გამოსაჩენ ადგილას აუცილებლად იდო წვრილკბილიანი სავარცხელი და ბამბა. ბამბას ხშირად იხილავდით ასანთის ღერთან ერთად, ყურის საწმენდი ჩხირების როლში. აბაზანიდან გამოსულ მობანავეს უკვე ელოდა შესაწოლად გამზადებული ლოგინი გახამებული თეთრეულით, რომელშიც სითბოს შენარჩუნებისთვის მოთავსებული იყო ცხელი წყლით სავსე ბოთლი ან სათბურა, ეგრეთ წოდებული გრელკა. გვახსოვდეს, საიდან მოდივართ.